ბოლოწლებია ჩვენ მოწმეები ვართ იმ დაძაბულობისა და კონფლიქტისა, რომელსაც საპატრიარქო ცალკეული უფლებრივი და პოლიტიკური საკითხების ირგვლივ ქმნის. ეს დაძაბულობა ძირითად შემთხვევებში არადომინანტური ჯგუფების საკითხებსა და პოლიტიკას უკავშირდება, მაგალითად როგორიც ალგბტ ადამიანები, ქალები, რელიგიური უმცირესობები. ამ საკითხებზე საპატრიარქო თვითორგანიზდება და იბრძვის. ჩვენ ვხედავთ ცალკეულ ეპისტოლეებში განცხადებებს თანამედროვეობის კრიტიკა ასე თრუ თავისუფლებაზე, მედიაზე, პოსტმოდერნიზმზე, ნაციონალიზმზე, საუბარს იმაზე, რომ პატრიოტიზმი ღვთისმსახურება და რომ ის ქართული ქრისტიანობის ღერძია. თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ საპატრიარქო დუმს იმ ძალიან ძიმე სოციალურ წუხილებზე, უთანასწორობაზე, სიღარიბეზე, რომელიც ჩვენი განვითარების ბოლო წლების თამდევია. საეკლესიო იერარქია არის საერთოდ სხვაგან, იმიტომ რომ ეხლა ძალიან ბევრი ცხელი წერტილები იყო, ხო, სოციალური ცხელი წერტილები. მე არ მინახია მაგალითად ზესტაფონში, როდესაც ფეროსმუშები იფიცებოდნენ ეპისკოპოსი მელქისედეკ ხაჭიძე. სამწუხაროდ ის ძალაუფლება, რომელიც ეკლესიას აქვს ყველაზე დაუცველი ჯგუფების საჭიროებების წუხილების გახმოვანებაში არ კონვერტირდება. ჩვენ ვხედავთ იმასაც, რომ მაღალი სასულიერო იერარქები პრივილეგირებულ ეკონომიკურ ჯგუფად ჩამოყალიბდა, რომელიც უბრალოდ ბრმა იმ ძალიან ძიმე სოციალურ გამოწვევების მიმართ, რომელიც მის მრევლშია და ბუნებრივია, რომ ამ პირობებში ამ გაუცხოების სისტემურ მიზეზებზე მსჯელობას დიდი მნიშვნელობა აქვს. დღევანდელი ჩვენი ინტერვიუს სტუმარი არის ახალგაზრდა თეოლოგი და ეკლესიის ისტორიკოსი შოთა კინწურაშვილი, რომელთანაც რამდენიმე მნიშვნელოვან შეკითხვას დავსვავთ. დიდი მადლობა შოთა დღევანდელ დისკუსიაში მონაწილეობისთვის. ჩვენ ძალიან ხშირად ვსაუბრობთ საპატრიარქოს გადაწყვეტილებებზე, პოლიტიკაზე, თუმცა სოციალური მსახურების იდეა და პრაქტიკა ყველაზე ნაკლებად არის ხოლმე განხილვის საგანი, ხო, როგორც სასულიერო და თეოლოგიურ წრეებში, ასევე სეკულარულ აკადემიურ და პოლიტიკურ წრეებში. და სწორედ ამიტომაც პირველი კითხვა მინდა რომ უფრო თეორიული იყოს და ვისაუბროთ იმაზე, საერთოდ აინტერესებს თუ არა ქრისტიანობას ჩაგვრისგან გათავისუფლების, სოციალური სამართლიანობის საკითხები, სოლიდარობის საკითხები. არის თუ არა ეს საკითხები თეოლოგიური, ონტოლოგიური, თუ ეს არის რაღაც მეორე ხარისხოვანი, რომელიც მხოლოდ ეკლესიების კეთილი ნება შეიძლება იყოს და თქვა დამატებითი მსახურება აქვს, ხო, რა ფილოსოფიური და თეოლოგიური ახსნა აქვს გათავისუფლების საკითხებს ქრისტიანულ მოძღვრებაში. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. პირველ რიგში ვიტყვი, რომ წყობრი ორგანიზებული სოციალურ მსახურებას პირველი საუკუნიდან ტერმინი დიაკონიით მოიხსენიებდნენ. ეს აღმოსავლეთის ეკლესიაში და დასავლეთის ეკლესიაში იყო ლათინური სიტყვა, დღემდე აქტუალურია, კარიტასი. ჩვენ ვიცით, ეს კარიტასი ესეთი ორგანიზაციაც არსებობს, რომელიც მთელ მსოფლიოში არის მოცული თავისი სოციალური მსახურებით. რაც შეეხება აღმოსავლეთის ეკლესიას, თავისთავად დიაკონიის პირველი მაგალითი არის თვითონ მაცხოვარი, რომელიც ჩვენ სახარებიდან ვიცით, რომ არის ესეთი გზავნილები მისგან, პირდაპირ სოციალური გზავნილები შეიძლება ითქვას, ესაის რომ მაცხოვარი ზეკაცის არ მოსულა იმისათვის, რათა მას ემსახურონ, არამედ თავად თვითონ ემსახუროს. ასევე ჩვენ ხედავთ საიდუმლო სერობის წინარე მომენტს, როდესაც მაცხოვარი ფეხებს ბანს მოციქულებს, ესეც გარკვეულ წერტ მსახურების მომენტი. ჩვენ ძალიან ბევრი პასაჟები არის და თხრობა არის უშუალოდ მაცხოვრისგან ქადაგება მცაზე, ეს არის რაღაც გარკვეულ წილად შეიძლება ქრისტიანისათვის შეუძლებელი და უტოპისტური იდეაც კი, როდესაც მტრების სიყვარულზე საუბრობს, მტრებთან შერიგებაზე. თვითონ ორგანიზებული მსახურების პირველი ნაბიჯები შეიძლება დავინახოთ პირველ ქრისტიანულ თემშიც, ხომ? აი საქმე მოციქულთაში ჩვენ შევხედავთ, თუ არ ვცდები, მეექვსე თავში არის მოთხრობილი, თუ როგორ გამოირჩიეს პირველი დიაკვნები. და დიაკვნების დატვირთვა დღესდღეობით ძირითადად არის ლიტურგიული ხაზით, ხო? ღვთისმსახურებაში არიან ისინი ჩართულები. თუმცა პირველი დიაკვნების პირველ 1000 წლებში განსაკუთრებით მნიშვნელობა იყო სოციალური აქტივობები, კონკრეტულ სამრევლოებს და კრებულებს ჰქონდათ
ლიტურგიულ თანამსახურებასთან ერთად ეს იყო ნაწილი სოციალური მსახურება, გაგრძელება იყო ლიტურგიული მსახურების, რომელიც ყოველდღიურ ცხოვრებაში ვლინდებოდა. Მაგალითად, ვისაც არ შეეძლო, როდესაც მიჰქონათ ქრისტიანებს, მაგალითად, სურსათს ანოვაგე და მონაგარი გარკვეული ტაძრებში და ის იკურთხებოდა, შემდეგ ნაწილდებოდა და გარკვეულწილად ეხმარებოდნენ ძლიერი, სოციალური ძლიერი, ან ზოგადად თვითონ კრებულის ქრისტიანები ეხმარებოდნენ შეჭირვებულ ადამიანებს. საინტერესო ისიც არის, რომ ელინისტურ სამყაროში, მაგალითად, თვითონ ბერძნული ტერმინი დიაკონია ნიშნავდა კულტმსახურს, სამეფო მოხელეს, იმპერატორის მსახურს ერთ-ერთს. თუმცა ქრისტიანული იდეა ცვლის დიაკონის ტერმინს და დიაკონის ტერმინს და ის მიემართებოდა ყველას უკვე. მეოთხე, როდესაც ქრისტიანობა ხდება იმპერიის რელიგია, ჩვენ ხედავთ, რომ ეკლესია იღებს სოციალური მსახურების უზარმაზარ სფეროს. ის გვევლინება, ის ქმნის მაგალითად ჰოსპიტალებს, ქმნის უცხოებისათვის და ტოლვილებისათვის მისაღებ ცენტრებს, ქმნის ობლებისათვის და ღარიბებისათვის სპეციალურ ცენტრებს. საინტერესო ის არის, რომ ჩვენ მართლმადიდებელი ქრისტიანები ღვთისმსახურებას, ეხ ლიტურგიურ ღვთისმსახურებას, რასაც ჩვენ ყოველ კვირას ვესწრებით და ეს არის იოანე ოქროპირის და ბასილი დიდის ღვთისმსახურება და ყველაზე დიდი მაგალითები სოციალური მსახურების და დიაკონისეული მსახურების ესენი არიან აღმოსავლეთის ეკლესიის ორი მნათობი, იოანე ოქროპირი, კონსტანტინოპოლის მთავარეპისკოპოსი, ბასილი დიდი, კესარის ეპისკოპოსი, რომლებმაც ბასილი დიდი იყო ფაქტიურად პირველი თეოლოგი და ეპისკოპოსი, რომელმაც ორგანიზებული სახე, აი ინსტიტუციური ფორმა მისცა ეკლესიის სოციალურ მსახურებას. და შემდგომში ბიზანტიის იმპერიაში, განსაკუთრებით მართლმადიდებლური იმპერია და ცენტრალური როლი, ასე რომ ვთქვათ, ეკლესიასაც ჰქონდა და ეს პასუხისგებლობები გადადის და თვითონაც იღებენ მონასტრები. ჩვენ ნახავთ, რომ მონასტრებთან არსებობდა ქსენონები, სადაც ემსახურებოდნენ როგორც სნეულებს, ასევე ემსახურებოდნენ ღარიბებს, უცხოებს, მაგალითად დევნილებს და ეს აისახა თვითონ მონასტრულ წესგანგებაშიც და ბუნებაშიც, რომ როდესაც მონასტერი მაგალითად იღებს ყველა ადამიანს, სამი დღე ისინი სტუმრები არიან, ეს საქართველოს მაგალითად შემიძლია თქვა და სამი დღის შემდეგ ხდება გარკვეულწილად მათაც უნდა მიიღონ მონასტრის ეკონომიკურ დოვლაში თუ წესგანგებაში თანამონაწილეობა, უკვე სამი დღის შემდეგ ისინი სტუმრები არ არიან და უნდა გახდნენ გარკვეულწილად ნაწილი ამ საზოგადოებისა. ეს ძველი ისტორიის მიმოხილვა ძალიან საინტერესო იყო, თუმცა როგორია თანამედროვე ქრისტიანული ეკლესიების სოციალური პრაქტიკები, ხო? არსებობს თუ არა გაწერილი სოციალური დოქტრინა, ასე ვთქვათ, თავად მოძღვრება და ამავდროულად როგორ არის ინსტიტუციონალიზებული ეს პრაქტიკა? იყო ეს თამაგონებელი საინტერესო გამოცდილება, რომელ ეკლესიებს აქვს თქვენი დაკვირვებით? ძალიან საინტერესო არის, განსაკუთრებით ეს პანდემიის პერიოდში ვაკვირდებოდი მე თვითონ, თუ რა ფორმით შემოდიოდა ეკლესია და რა ფორმით იღებდა პასუხისგებლობას, როდესაც ეს მძიმე ყოფა იყო. აღსანიშნავია, დასავლეთის ეკლესიას დიდი ტრადიცია გააჩნია, იმიტომ რომ ტრადიციის რღვევა არ ქონდა, აი როგორც თეოლოგიური ცოდნის რღვევა არ ქონდა და არ გაჩერებულა თეოლოგიური განვითარება, ვინაიდან მათ პოლიტიკური მდგომარეობა სხვა იყო აღმოსავლეთისაგან განსხვავებით და ამან ეკლესიაში სოციალური ბუნების და სოციალური სტავლების განვითარებაზეც იმოქმედა, ვინაიდან ბიზანტიის იმპერია დაეცა, შემდეგ იყო ოსმალეთის უღელის ქვეშ აღმოჩნდა მართლმადიდებელი ხალხები და ეკლესია ძირითადად იდენტობ ის გადამრჩენელად მოგვევლინა. ამის შემდეგ მოდის ბოლშევიზმი და აი ბოლშევიზმის პერიოდში, კომუნისტური ტოტალიტარული რეჟიმის პერიოდში ეკლესიებს მიეცათ საშუალება, განსაკუთრებით სტალინის ახალი რელიგიური პოლიტიკის შემდეგ მიეცათ საშუალება ღვთისმსახურების, აი ქადაგების უფლება არ ქონდათ და შესაბამისად სოციალური აქტივობების უფლებაც არ ქონდა. ამან თავისთავად ესე რომ ვთქვათ, დააჩლუნგა სოციალური ბუნებაც თვითონ ქრისტიანული საკრებულოების ტრადიცია დაიკარგა, ხო? რაც შეეხება თანამედროვე ეკლესიებს, დასავლეთის ეკლესიასა უკვე მე-19 საუკუნიდან, როდესაც პაპი ლეო მე-13 დაინტერესდება მშრომელების საკითხით, პირველ ენციკლიკას გამოსცემს, ეს არის Rerum Novarum და შეეხება მშრომელების ინდუსტრიალიზაციის შედეგად მოტანილი იმ პრობლემებს, რაც ჰქონდათ მშრომელებს, ამ საკითხს შეეხება ეკლესიისა და სახელმწიფოს მიმართებას და ასევე პირველად ბედავს
მეცხრამეტე საუკუნის დასასრულს პაპი არათუ ბედავს, აძლევს უფლებას ქრისტიანებს, რომ თვითორგანიზირება, თვითორგანიზირების უფლებას აძლევს და იქნება პროტესტანტული და კათოლიკური ქრისტიანების პროფკავშირები, დღევანდელი თანამედროვე კავშირები, რომლებიც იბრძვიან შრომელების უფლებებისთვის ან სხვადასხვა უფლებებისთვის, ჯამაგერის მომატება იქნებოდა შრომის ღირსეული საცხოვრისის უფლება. უშუალოდ შესაბამისად პაპი მიმართავს ყოველ 4-5 წელიწადში ფაქტიურად ხდება ხოლმე რაღაცა სოციალური გზავნილისა, სოციალური ენციკლიკის გამოცემა ამა თუ იმ საკითხზე. განსაკუთრებით ხა ეხლანდელი პაპი ფრანცისკე გამოირჩევა იმ სოციალური გზავნილებით, ვინაიდან თვითონ ისეთ სოციალურ უთანასწორო ქვეყნიდან და კონტინენტიდან არის, როგორიცაა ლათინური ამერიკა. ეს თავისთავად მის ბუნებაზეც აისახა და იქთან საღვთისმეტყველო გამოცდილება საეკლესიო მოძრაობების განსხვავებული იყო ევროპასთან მიმართებაში. რაც შეეხება მართლმადიდებელ ეკლესიას, მართლმადიდებელ ეკლესიასაც აქვს ძალიან მდიდარი გამოცდილება თავისთავად, რომელიც გააცოცხლეს რიგმა ავტოკეფალურმა ეკლესიებმა, ხო? აი რუსეთის ეკლესია ძალიან აქტიურად, მაგალითად, სირიაშიც კი ეხმარება ბავშვებს. ეხლა რა თქმა უნდა, იქ პოლიტიკური საჩულებიც იყო და თავისთავად კრემლთან ერთად ხელი-ხელი ჩაკიდებული მუშაობს ეკლესია. თუმცა სირიაში ანტიოქიის ეკლესიის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მხარდამჭერი დღეს არის რუსეთის ეკლესია. საბერძნეთის მართლმადიდებელი ეკლესიაც, ელადის მართლმადიდებელი ეკლესიაც ძალიან აქტიურად არის, როგორც ადგილზე ძალიან დიდ თანხებს ხარჯავს განათლებაში, მათ შორის საქართველოდან სტუდენტები მიდიან, ფაქტორიც ეს დიაკონისეული აქტია, ხო, როდესაც სტიპენდიები გაიცემა სტუდენტებისთვის და მათ აქვთ შესაძლებლობა ისწავლონ საზღვარგარეთ. დასავლეთის ეკლესიაც, პროტესტანტული და კათოლიკური ეკლესიაც ამ კუთხით ძალიან აქტიურად მუშაობს და შემიძლია მიმოვიხილო ასევე, შევეხო ასევე ახლა შექმნილი უკრაინის ავტოკეფალური ეკლესია, რომლის პირველი იერარქი თავის დროზე, როდესაც იბადებოდა ახალი ეკლესია, ფაქტიურად თვითონ იყო ეს სოციალური მიმართულებით ერთ-ერთი ცენტრალური ხელმძღვანელი და ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობდნენ, აი პანდემიის პერიოდშიც კი, აი სასუნთქი აპარატები შეიძინეს. ესეთ დეტალებშიც კი შემოვიდა ეკლესია, თვითორგანიზირებდნენ სამრევლოები. რუმინეთის ეკლესიამ გამოსცა პატრიარქმა ესეთი გზავნილი, რომ ეპარქიის რაღაცა თანხები, კონკრეტული თანხა უნდა გადაცემულიყო, უნდა მოხმარებოდა პანდემიის საჭიროებებს და შემდგომ თვითონ სამრევლოებმა შექმნეს რაღაც თვითორგანიზირების ქსელი და ვისაც ჭირდებოდა, მიჰქონდათ, სიქნებოდა წამლები, სურსათ-სანოვაგი და ასე შემდეგ. საქართველოზე მინდა რომ გადავიდეთ. თქვათ, ცალკეული ქადაგებების, ну, ძირთადად თქვათ ეპისტოლეების ანალიზს თუ გავაკეთებთ, ზოგიერთ შემთხვევაში, ну, აშკარაა, რომ ერთის ხრი ნაციონალურ ღირებულებებზე და ზოგადად ნაციონალიზმზე აპელირება არის წამყვანი ღერძი ამ ქადაგებებში, ხო, რათა ქართული ერის რაღაცა მისიაზე, ღირებულებზე, ფასეულობებზე, ხო, და თქვათ იდენტობის საკითხებზე ძალიან ძლიერი ხაზგასმა, თუმცა სოციალური ქლანობის, სოციალური თანასწორობის, ღირსების, ხო, თქვათ ეს საკითხები ნაკლებად არის წარმოჩენილი ამ ტექსტებში. და პრინციპში წლიდან წლამდე ეს ასეა. გარკვეული ჩანაწერები ხდება მაგალითად ჩანს ეკონომიკის საკითხებზე, ის რომ ქვეყანამ და სოფლის მეურნეობა განავითაროს, ბუნებრივი რესურსები დაიცვას და ასე შემდეგ. თუმცა თავად ის ძალიან ძიმე წუხილები, რომელიც ჩვენს ხალხს აქვს და თავად მრევლსაც, ხო, რომელიც ჩვენ 20 წლიან ძალიან უსამართლო განვითარებას უკავშირდება, ეს ექნებოდა თქვათ იგივე ველური კაპიტალიზმი და უკონტროლო პრივატიზება, ეს ექნებოდა ის ნეოლიბერალური ექსპერიმენტები და სოციალური დაცვის სისტემების მკვეთრი გაღარიბება, ხო? თუ ასე შემდეგ, აი ამ საკითხებს თითქმის არ ეხება ეპისტოლეები. თქვენი აზრით ამის მიზეზი რა არის? გასაგებია რომ ამ ისტორიულმა წყვეტამ ტრადიციების წყვეტამ გამოიწვია ეს. ხო, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ არაერთი მიმართულებით გარკვეული ტრადიციების აღდგენის ცდელობები, რომელიც ისე ვთქვათ ნაციონალიზმის საკითხებს, იდენტობის საკითხებს უკავშირდება ჩანს. მაგრამ ვთქვათ ეს ჯერი, სოციალური მსახურების ჯერი და მისი მნიშვნელობის დანახვის რაღაც ეტაპი არ დადგა. თქვენ დაკვირვებით როგორია ერთის მხრივ მოძღვრება, ანუ ქადაგებებში რა ჩანს და მეორეს მხრივ პრაქტიკაში? საინტერესო შეკითხვა არის.
და ეს მრავალშრიანი არის შეიძლება ითქვას. პირველ რიგში იმის თქმა შემიძლია, რომ მართლმადიდებელი ღვთისმეტყველება, მართლმადიდებელი ტრადიცია დღესაც ცდილობს იცხოვროს წარსული პოლიტიკური წყობის ხედვით, რომელიც აისახებოდა და გაბატონებული იყო ბიზანტიის იმპერიაში, ეს იყო სიმფონიის მოდელი. სიმფონიის მოდელი მოიაზრებოდა იმაში, რომ ეკლესია იმ ქვეყნიურისათვის ხელისუფალი ამ ქვეყნიურისათვის შესაბამისად გარკვეულწილად არიდებდა, აი იმპერიაში იყო გამონათები თავისთავად ბასილი დიდი, იონე ოქროპირი და ასე შემდეგ, თუმცა არიდებდა ყოველთვის ძაფრ კრიტიკას სოციალური სამართლიანობის კუთხით. დღესდღეობით ეს მიდგომა არის ჩვენთანაც გაბატონებული, რომ ეკლესია ფიქრობს ეს საკითხები, ეს არ არის სულიერი საკითხები, არადა მე საუბრის დასაწყისშიც ვახსენე, რომ ეს არის ფაქტიურად ლიტურგიული ცხოვრების გაგრძელება, რომელიც ყოველდღურად უნდა გამოიხატებოდეს, როგორც იაკობ მოციქული ამბობს, რომ წმენა საქმეების გარეშე მკვდარია. და მაცხოვარიც არის ძალიან საინტერესო არის, რომ როდესაც ნერჯულის ცოდნეები ეკითხებიან, თუ რა არის უმთავრესი მცნება. და ის ამბობს, რომ თავისთავად ღვთის სიყვარული და მოყვასი სიყვარული და ერთ პრიზმაში დებს, ასე რომ ვთქვათ. და საინტერესო ისიც არის, რომ აი მოყვასის გაგებაც ძველახთქმისეული შინაარსი მოყვასის იყო, ეს ძალიან ვიწრო წრე, ოჯახი, სამეგობრო, ასე რომ ვთქვათ, სანათესაო წრე, თუმცა ახალახთქმისეული გაგება არის მოყვასი არის ყოველი ადამიანი. აი მეოთხე მეხუთე საუკუნეშიც თვითონ ქრისტიანობისადმი უარყოფითად განწყობილი იმპერატორებიც კი აღფრთოვანებულები იყვნენ, მათ შორის წარმართულ პერიოდში, სანამ იმპერიაში ქრისტიანობა ოფიციალური რელიგია გახდებოდა, მაშინაც კი აღფრთოვანებას ძენდათ ქრისტიანების ეს გულმოწყალება ყველასადმი, მათ შორის წარმართებისადმი. იმიტომ რომ ეს სოციალური მსახურება არ მოიცავდა იმას კონფესიურ ხაზს, რომ აი შენ ქრისტიანი ხარ, მოდი შენ ვიგიღებ და არა ქრისტიანს წარმართს არ მივიღე, არა პირიქით. რაც შეეხება რომ დაუბრუნდეთ საქართველოს მაგალითს, დიაკონიას არის ასე კარგი თეოლოგი ალექსანდრე პაპადეროსი, ის საუბრობს, რომ არსებობს დიაკონის ორი ფორმა. მიკროდიაკონია და მაკროდიაკონია. მიკროდიაკონია ეს არის, როდესაც ერთჯერადად ხდება რაღაცა სოციალური აქტივობა, რომელიც დროებით აყუჩებს ტკივილს, მაგალითად, როდესაც კონკრეტული სამრევლო, საქართველოს ძალიან ბევრი შემთხვევა რო აპურებს ათეულობით, ასეულობით ადამიანს. ან არის დღის ცენტრები, არის ალკოჰოლიზმზე და ნარკოდამოკიდებულებისგან გათავისუფლების ცენტრები. თუმცა ეს არის პირველი საფეხური, ასე რომ ვთქვათ, ხოლო მაკროდიაკონიის შინაარსი არის, როდესაც ეკლესია სვამს კითხვას, თუ რატომ არის ამდენი ადამიანი ღარიბი. ეს რატომ არის ასეთი სოციალური უთანასწორობა, ძალადობა ჩვენს კულტურაში, თუ ჩვენ ვართ ქრისტიანული კულტურა, ასე რომ ვთქვათ, და დომინანტი რელიგია არის ქრისტიანობა. და ეს მეორე მოცემულობა, გარდა იმისა, რომ ეს სიმფონიის მოდელი, სადაც თითქოს და ეკლესიამ არ უნდა იფიქროს ამ ქვეყნიურზე, რომელიც ფაქტიურად ეწინააღმდეგება პატრისტიკული ტრადიცია, სრულად ეწინააღმდეგება, იმიტომ რომ თვითონ ბასილი დიდი ამბობს, რომ ადამიანის სოციალური არსება არის, შესაბამისად ვერ მონაზვნებს პირველი წესდება, როდესაც შეუდგინა, სთხოვდა, რომ აუცილებელია მონოზონიც კი მსახურებდეს გარესამყაროს. გარესამყაროს მსახურებაში მოიაზრება ამ შემთხვევაში ისევ და ისევ ესეთ ყველაზე მარგინალიზირებული, ყველაზე სუსტი ადამიანები. და კიდევ საინტერესო ის არის, რომ არსებობს ესეთი წინასწარმეტყველების პროფეტული ტრადიცია ახალახთმისეულ ეკლესიაშიც. თავისთავად საფუძვლები მას აქვს ძველახთმაში. ჩვენ ვიცით ძველახთმაში საღვთო ნების გამცხადებლები იყვნენ წინასწარმეტყველები. წინასწარმეტყველები და გადამცემები შემდგომ მოსახლეობისადმი კონკრეტულ საზოგადოებაში, ასე რომ ვთქვათ. და წინასწარმეტყველების ამოცანა, ასე რომ ვთქვათ, და გზავნილი ორი იყო. საპატრიარქოს მაგალითებს უფრო კონკრეტულად რა დაუბრუნდეთ, ხო, ერთის მხრივ ჩვენ ვხედავთ, რომ საპატრიარქოს აქვს გარკვეული სკოლა პანსიონატები, ხო, რომელზეც ძალიან ბევრი კრიტიკაც ისმის და გვახსოვს იქვე ნინო წმინდაის პანსიონატის პროცესები, ხო, სადაც თითქოს და ერთის ხრივ ვთქვათ, ზრუნველობა მოკლებული ბავშვებისთვის ეს რაღაც ტიპის სივრცე იყო მხარდაჭერის, თუმცა მას მეორე რაღაც ბნელი მხარეც აღმოაჩნდა, ხო?
ასევე ძირთადად ბავშვებზე ორიენტირებული სკოლა-პანსიონატები მახსენდება, სადაც გარკვეული რესურსები იხარჯება და საპატრიარქოც აცხადებს, რომ აი ამ თანხების დიდი ნაწილი 25 მილიონიდან, ხო, 14 მილიონი და მეტი სწორედ ამგვარ სკოლა-პანსიონატებზე მიდის. თუმცა შესაძლოა ჩვენთვის უხილავი მსახურებები იყოს იგივე სასადილოების ფორმით და ასე შემდეგ. თუმცა მაინც თუნდაც მიკროდიაკონიის შემთხვევები, ხო, რაზეც თქვენ საუბრობდით, მაინც წირი ჩანს და ეს კარგად ორგანიზებული და ძლიერი მხარე, წარმოჩენილი მხარე არ არის. ხო, აი თუ შეგიძლიათ რომ დაახლოებით თქვენ უფრო შიდა თვალით იცით ეს პროცესები რა მასშტაბის არის. იმიტომ რომ ჩვენ როცა დავითვალეთ, თქვათ, თუნდაც 25 მილიონის ხარჯვა, ხო, დაახლოებით 1%-ს აღწევდა საქველმოქმედო სოციალური პროგრამებში დახარჯული თანხები. ანუ ერთის შეხედვით ეს იყო ძალიან მწირი, თუმცა ცხადია, რომ საპატრიარქოში სხვა რესურსებით აკუმულირდება იგივე შემოწირულობები და ჩვენ შეიძლება ყველაფერი არ ვიცოდეთ, თქვათ, ამ თანხების როგორ იხარჯება. თუნდაც მიკროდიაკონიის თვალით, ხო, რამდენად ძლიერია ამ ტიპის სახურებები სამრევლოებსა და ეკლესიებში? თქვენი დაკვირვებები როგორია? პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ აი საპატრიარქოს ამოცანად ვერ ხედავს, რომ თვითონ ქრისტიანულ ეკლესიას აქვს სამი ძირითადი ღერძი ქრისტიანული ღვთისმეტყველების პერსპექტივიდან. ეს არის დიაკონია, მარტირია, ლიტურგია. ჩვენთან ხშირად დანახულია, რომ ნუ დიაკონია ეს თავისთავად არის მოიაზრებს ლიტურგიურ ცხოვრებასთან ერთად სოციალურ აქტივობას, სოციალურ მსახურებას ყველა ადამიანისადმი, შეჭირვებული ადამიანისადმი იქნება ეს სნეული პატიმრების მონახულება და ასე შემდეგ. ლიტურგია, ეს არის ღვთისმსახურება უშუალოდ, ეს არის საზოგადო ღვთისმსახურება და პირადი ღვთისმსახურება, ამ შემთხვევაში პირადი ლოცვა, მედიტაცია, მარხვა და ასე შემდეგ. და მარტირია, ეს არის ღვთის სიტყვის დამოწმება, ღვთის ქადაგება, ეს იქნება ბიბლიის კურსები, ჰომილეტიკური დანატოვარი, რომელიც ეკლესიის მამებმა დატოვეს, ქადაგების მომენტი ღვთის სახურების დროს, როდესაც მსახურის ახარებას განმარტავს იმ დღეს დაკითხულ სახარებას და რაღაცა კონტექსტუალურად ცდილობს, რომ გადასცეს და ასახული იყოს სახარებისეული სულისკვეთებით ეს ყოველდღიური გამოწვევები, რაც აქვს ქრისტიანს და კონკრეტულ საეკლესიო კრებულს, მართლმადებლურ კრებულს ამ შემთხვევაში. და ჩვენ ხედავთ, რომ ძირითადად ყველაფერი მთელი მიმართება არის ამ ლიტურგიის მომენტზე, ღვთისმსახურების მომენტზე და სრულად არის გამოთიშული დიაკონიის და მათ შორის მარტირიისას. ჩვენ ვერ ხედავთ რაღაცა დიდ მისიონერულ ცენტრებსაც, ხომ? ეს ცოდნაც დაკარგული არის და ამ კუთხითაც დიდი მუშაობა. ჩვენ ვერ ხედავთ ლიტერატურას. საპატრიარქო აცხადებს თანხაც იხარჯება განათლებაში. კი ბატონო, სასულიერო სემინარი, აკადემიები არსებობს ძალიან ბევრი, თუმცა შეიძლება გადავხედოთ, რომ პროდუქტი რა იქნება, ხო? ეს ადამიანები თუ ყველაფერი კარგად არის, ასე რომ ვთქვათ, და უმაღლესი საგანმანათლებლო ცენტრები ასეთი პროდუქტიულები არიან, რატომ არ აისახება ეს უშუალოდ ხარისხზეც, ასე შეიძლება ითქვას? რატომ არ იბეჭდება მაგალითად ტექსტები, რატომ არ იქნება სხვადასხვა საღვთისმეტყველო ცოდნის წარმოება, რატომ არ ხდება, ვთქვათ, და რატომ არ აისახა ეს უშუალოდ სასულიერო პირების რაღაც დიდ ნაწილს? ჩვენ ხედავთ, ძალიან მარტივია დღეს ინტერნეტშიც დავინახავთ ქადაგებების ისეთ ფორმას, რომელიც სრულიად ამიუღებელია. რა შეეხება ეს, რა თქმა უნდა, საპატრიარქოს დიდ ინტერესს არ წარმოადგენს. მათთვის ძირითადად ეს არის, რომ სახელმწიფოს რაღაცა ბალანსი შეინარჩუნონ ძალაუფლების კუთხით. არსებობს პირადი მოცემულობა ძირითადად ჩვენ საქართველოში, საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში ეს ფორმა არსებობს, როდესაც უშუალოდ სამრევლოს ინიციატივით, ან კონკრეტული სასულიერო პირის ინიციატივით ხდება რაღაცა სოციალური მსახურების სხვადასხვა ფორმებით წარმოშობა სრულიად შემთხვევით. ერთი მაგალითი შემიძლია ვთქვა, რომ მაგალითად საპატრიარქოს კარის ეკლესიასთან არსებობს, ეს არის უპოვარების სასადილო არსებობს და მაინტერესებდა თუ რატომ შეიქმნა ეს, აი რა იყო მიზეზი, ხომ?
და მიზეზი აღმოჩნდა ის, რომ აფხაზის ომის შემდეგ, როდესაც დაბრუნდნენ დევნილები, ყავდა 300,000 ადამიანი დაახლოებით და ძალიან ბევრი ადამიანი მიდიოდა საპატრიარქოში და მათ შორის ითხოვდა დახმარებას და შემდგომ ეკლესია მიხვდა, რომ საჭირო რაღაცა ორგანიზირება მოხდეს და შეიქმნა ეს თავიდან იყო უშუალოდ საპატრიარქოს ფინანსური შესაძლებლობები, შემდეგ უკვე უცხოელი დონორი ორგანიზაციების მხარდაჭერით, მათ შორის როგორც ვიცი, ეს დასავლეთის ეკლესიებიც ცდილობდნენ დახმარებას. დღის ცენტრებიც არსებობს მონასტერთან არსებული. არსებობს მაგალითად ბათუმისა და ლაზეთის ეპარქიაში ძალიან მრავლად არის ეს სოციალური ცენტრები, პანსიონები მათ შორის და საკმაოდ ხო უშუალოდ მე ვიყავი და რამდენიც ვიცი ძალიან კარგი პირობები აქვთ ბავშვებს კუთხით ინფრასტრუქტურის კუთხით შემილია თქვა. ეს მაინც არის ესეც აი, როდესაც ვიკითხე თუ რამ განაპირობა, ხო? ესეც რაღაცა პირად ინიციატივა იყო იმ დროს ეპისკოპოსის. ეს მომენტი, თორე უშუალოდ აი საპატრიარქოს პოლიტიკა რომ იყოს, აი არც სასახულა, ხო, ჩვენ ხედავთ ეპისტოლეებს, ჩვენ ვკითხულობთ ეპისტოლეებს, სინოდალურ დადგენილებს, სადმე ჩვენ გვინახია ანალიზის კი არსებული პრობლემების ამ კუთხით, რაც ყოველდღიურად ეხება უშუალოდ მორწმუნეებს. ეხლა ჩვენ უნდა ეს ყველაფერი აი სინოდალურ აქტებში, მაგალითად სოფლიო საეკლესიო კრებების ტექსტებს, კრებების დადგენილების ტექსტებს ნახავთ, იქ პირდაპირ არის ეპისკოპოსის ვალდებულება რა არის, მონოზონის სამონასტრო ცენტრის ვალდებულება სოციალური მიმართულებით რა კუთხით თუნდა იმუშაონ. ზოგადად ქრისტიანულ ღვთისმეტყველებას ორი სამეტყველო ენა აქვს. ეს არის, ერთი არის კონტემპლატიური, გულზე მარხვაზე შინაგანს ჭრეთითი, შინაგანზე ორიენტირებული, ეს შეიძლება გარკვეულ წელს პიროვნული, ინდივიდუალური მომენტი და არსებობს პროფეტული წინასწარმეტყველი. როდესაც ეკლესია უნდა ისაუბროს ისეთ გამოწვევებს, როგორიც არის უთანასწორობა, რასობრივი სეგრეგაცია, დისკრიმინაცია, ეს პრობლემები ძალიან ძაფრი არის დღესობით საქართველოში და აი ძალიან ბევრი მიფიქრია თუ რატომ აი მე-20 საუკუნის ქრისტიანული ეკლესიის ისტორიას რო გადავხედავთ გლობალურად, მსოფლიო ქრისტიანული ეკლესიის ისტორიას, განსაკუთრებით ჩვენაირ ღარიბ ქვეყნებში და კონტინენტებზეც კი ეკლესიის რაღაც ნაწილი ხა სრულად არა, თუმცა და ასევე ვერ ვიტყვით, რომ ეს მოდიოდა ყოველთვის რაღაცა იერარქიიდან. არა, ეს ყოველთვის მოდის დაბალი ქვემორეფენებიდან, ეს იქნებიან ღვთისმსახურები, თეოლოგები, აქტიური ქრისტიანები და ჩვენ ხედავთ მაგალითად იგივე სამხრეთ ამერიკაში ძალიან აქტიურად, ლათინურ ამერიკაში ძალიან აქტიურად იყო წარმოდგენილი ეკლესია და იგივე გათავისუფლების ღვთისმეტყველებით, რომელიც სხვადასხვა ფენები არსებობს თავისთავად, სხვადასხვა მიმართულებები გათავისუფლების ღვთისმეტყველების. როდესაც ეკლესიამ დაინახა ეს გარსმომდგარი პრობლემები და გადაწყვიტა, რომ ამ წმენით შემოვიდა კონფრონტაციაში აი პრობლემებთან დაკავშირებით და თავისთავად იყო პოლიტიკურ ელიტასთანაც და ეკონომიკურ ელიტასთან დაპირისპირება და მათ შორის საეკლესიო ცენტთან, ვატიკანთან, იმიტომ რომ 60-იან 70-იან წლებში ეს იყო ყოველთ მიუღებელი. არსებობს აი ბელგიაში და საფრანგეთში იყო 30-იან 40-იან წლებში მუშამღვდლების მოძრაობა, როდესაც მუშები გააგზავნა ეკლესიამ, რომ მომხდარიყო მისიონერობა მშრომელების და უშუალოდ ადგილზე განიცადეს რაღაცა ფერისცვალება, ცდილება, რომ დაინახეს თუ რა საკითხები არის მშრომელებისათვის საჭირო. ხა ჯერ პური, შემდეგ მორალი, შეიძლება ესეც ითქვას, იმიტომ რომ ძალიან როდესაც ადამიანს რაღაცა სხვა ეგზისტენციალური პრობლემები უდგას ყოველდღიურად, ეს სახარება უკითხო ძალიან რთული არის, ხო? და შესაბამისად თვითონ სასულიერო პირებმა გადაწყვიტეს, თან საქმდებოდნენ, თან თავისთავად ქადაგებდნენ, ეს მისიონერული აქტივობაც ჰქონდა, თუმცა საბოლოოდ ისე მოხდა, რომ აი შრომელების გაფიცვებზე და შრომითი უფლებების უფლებებისათვის ბრძოლაში თვითონ სასულიერო პირები ჩაერთნენ. აი ეს გამოცდილება თავისთავად თავიდან არის ჩვენთან საპოვნელი და მე ვიტყოდი, რომ სასულიერო პირებს არ უნდა შეეშინათ. არის ხოლმე საუბარი, რომ პოლიტიკურ ველზე, აი პოლიტიკურ პროცესებში რა უნდა სასულიერო პირს. არა, რა თქმა უნდა, პოლიტიკურ პროცესებში ეს იმას არ ნიშნავს, რომ კანდიდატად იყაროს კენჭი, პარლამენტში შევიდეს. თუმცა
ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ის წემსი არის ამ შემთხვევაში და მას აბარია ათეულობით, ასეულობით ადამიანი და აქვს ამის გამოცდილება, ამის ტრადიცია გვაქვს და ეს ტრადიცია ისე უნდა გავაცოცხლოთ, არ უნდა დავკარგოთ და სულ მუდმივად განახლების პროცესში უნდა იყოს. ეკლესიაც, ქრისტიანიც, აქ არ არის მარტო საუბარი სასულიერო პირებზე ან იერარქიაზე. არა, რიგითი ქრისტიანიც მეც, თქვენც, ასე შეიძლება იქნას დანახული. როგორ ჩანს ეს ეკონომიკური თანასწორობები თავად სოციალურ თავად სასულიერო პირებს შორის, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ხშირად როცა ვლაპარაკობთ ამ ეკონომიკურად პრივილეგირებულ კლასზე, ძირითადად მაღალ სასულიერო პირებზე ვსაუბრობთ. თუმცა მე მინახავს არაერთი მღვდელი, რომელიც თქვა პერიფერიებში მსახურობს, რეგიონებში ან თქვა თბილისის გარეუბნებში, რომლებსაც საკუთარი ღვთისმსახურებისთვის და საქმიანობისთვის ხშირად რაზე ტრანსპორტირების რესურსები არ აქვთ, მათ არ აქვთ ხელფასები და ასე შემდეგ, ხო? თავად უთანასწორობა სასულიერო პირებს შორის როგორია და რა ფორმებს იღებს? ძალიან კარგად შენიშნეთ. ამ საკითხზე ფაქტიურად არ საუბრობენ ჩვენთან, რაღაცა ტაბუიზირებულიც არის და აკადემიამ უნდა მიეჩვიოს საზოგადოება ხალხიც, რომ სასულიერო პირებს ჩვეულებრივი ადამიანები არიან, ხო? სასულიერო პირებსაც ყავთ შვილები, ყავთ მშობლები, მათაც აქვთ ისეთი გამოწვევები, რაც აფთიაქში უნდა იყიდონ წამალი, რაღაცა მანქანაში უნდა ჩასხან ბენზინი, ბავშვის სკოლის ფული და ასე შემდეგ. ჩვეულებრივი ამ კუთხით მათაც ის გამოწვევები, რაც ნებისმიერ ჩვენს მოქალაქეს. აქ შემოდის თავისთავად ძალიან მძაფრი არის ქალაქისა და პერიფერიის სამღვდელოების შემოსავლის ასახვა, როდესაც ჩვენ შევხედავთ, ეს არის ძალიან რთული, ხა არის რეგიონებში სასულიერო პირებს ძალიან უჭირთ. მე რაც პირადად მე რაც ვიცი და ჩემი მეგობრები არიან რამდენიმე სასულიერო პირი, რომლებიც რეგიონში მსახურობენ და ვიცი რა არის მათი შემოსავალი და უწევთ სხვა სამსახურში ზებნას. ეს ძალიან ნორმალურია თავისთავად, თუმცა საქართველოში სასულიერო პირი ვერავის ვერ წარმოუდგენია, რომ შეიძლება იყოს ქიმიკოსიც, ფიზიკოსიც, კარგი პედაგოგი, მათემატიკოსი. რაღაცა ეს უნდა მოხდეს დესაკრალიზაცია, დემითოლოგიზაცია ზოგადად, აი ხედვა ზოგადად სასულიერო პირისადმი და სასულიერო პირებისადმი უნდა გადაფასდეს ჩემი აზრით. არსებობს ეს ძაფრი სოციალური დისბალანსი თვითონ მღვდელმსახურებსაც და ეს არის მოწყობის პრობლემა. საქართველოს ეკლესიის როგორც სტრუქტურულად როგორც არის მოწყობილი, ეს მათ შორის ეკონომიკურად მოწყობილიც, ხო? და არა აქვს სასულიერო პირებს ხელფასი. აქვთ დიაკვნებს, რამდენიც ვიცი, აი დიდ ტაძრებში, როდესაც ისინი დროებით მსახურობენ, სანამ გლათხელ და სხვა მოხდება მათი, რაღაც ძალიან მიზერული 200 თუ 300 ლარია და 200 და 300 ლარი, როდესაც ოჯახი ყავს, ძალიან მცირე თანხა არის. აქაც არსებობს, მე ყოველთვის აღვნიშნავ, რომ სასულიერო ელიტების ჯგუფიც არსებობს, რომლებიც არიან რიგითი მღვდელმსახურების და არიან ეპისკოპოსების და ფუფუნებასა და განცხრომაშიც ცხოვრობენ და ეს ჩვენ ხშირად ტელეეკრანებიდან ვხედავთ ამ ადამიანებს. და არსებობენ ადამიანები, რომლებსაც მღვდელმსახურები, რომლებსაც ძალიან უჭირთ და ეგ მეურნეობას, აი სოფლებში, მაგალითად სოფლებში და რეგიონებში ამ კუთხით შეუძლიათ თავი გადაირჩინონ და შესაბამისად ეს აკლდება შემდგომ სულიერ მსახურებასაც, მათ პასტორალურ სამოწმო მსახურებასაც. მოწყობაზე, როდესაც ვისაუბრე, ადრე არსებობდა ესეთი ტრადიცია, როდესაც ჩვენი ავტოკეფალისტი მამები იბრძოდნენ ეკლესიის დამოუკიდებლობისთვის, კირიონი, ლეონიდე, ამბროსი. იმ პერიოდში, მაგალითად, აი ტექსტებსაც რო გადავხედავთ, რეორგანიზაციის გეგმა, იგივე საეკლესიო მოწყობის გეგმა, ხო, მართვაგამგეობის დებულება, რითიც იმართება ზოგადად ეკლესია, იქ არსებობდა ესეთი ფორმა, რომ სამრევლოს უნდა აეღო ეკონომიკური პასუხისგებლობა მღვდელმსახურზეც, დიაკვანზეც, მგალობელზეც, მედავითნეზეც და ეს ძალიან ორგანულიც არის ჩემი აზრით და შესაბამისად თვითონ სასულიერო პირიც გარკვეულწილად თავისთავად მრევლზე არის დამოკიდებული, მრევლიც გარკვეულწილად უფრო გაბედული არის საეკლესიო ცხოვრებაში, უფრო ორგანულად არის ჩართული და თვითონ მღვდელმსახურიც ნაკლებად ხდება დამოკიდებული იგივე იერარქიაზე, ხო? როდესაც მას ეკონომიკური რაღაც საფუძვლები გააჩნია და როდესაც მას მრევლი უდგას მხარში, მისი მორწმუნეები შესაბამისად უფრო მეტად გაბედულიც არის. და ჩვენთან ეს სრულად მოშლილია. ჩვენთან არ არსებობს ხელფასების მოცემულობაც არ არის, არ არსებობს სამრევლო საბჭოები, არ არსებობს სამრევლო ქონების აღწერა. არსებობს მაგალითად
სომხეთის 60 კილო ეკლესიას აქვს ესეთი პრაქტიკა, თვითონ ღვთისმსახური გადაწყვიტავს, ჰქონდეს ხელფასი საპატრიარქოსგან, ამ შემთხვევაში ეჭმიაძინისგან, თუ დასჯერდეს სამრევლოს შემოსავალს. საქართველოში მხოლოდ დასავლეთ ევროპის ეპარქიაში და ამერიკის ეპარქიაში რამდენად ვიცი ეს დიასპორაზეა საუბარი, მათ აქვთ ეს სამრევლო საბჭოების კულტურა, იმიტომ რომ იქ ისედაც იურიდიულად ვერ დაარსებს თუ არ აკავს საბჭო და შესაბამისად იქ არის კონკრეტული რაღაცა მინიმალური შენატანი, რომელსაც შენ ნებაყოფლობით გასცემ, შეიძლება სტუდენტმა 2 ევრო დადოს, ვიღაც შემოსავლიანი ადამიანმა 50 ევრო და ეს შედის თავისთავად სამრევლო ქონებაში, ყოველთვიური შემოსავალი რაც არის სამრევლოს, შემდეგ სამრევლო საბჭო ღვთისმსახურთან, დიაკვანთან, რამდენიმე გამორჩეულ მორწმუნესთან, რომელსაც ყოველთვიურათან ყოველწლიურად ირჩევენ, ისინი განაგებენ ამ თანხას და შესაბამისად ღვთისმსახურს აქვს გარკვეული შემოსავალი, ამ შემთხვევაში ხელფასი, საეკლესიო ხარჯებიც, რომელიც არსებობს და ეკლესიას აქვს თავისი ხარჯი თავისთავად. ამ საკითხსაც მრევლი ერთობლივად, მრევლიც და სასულიერო პირიც ერთობლივად აგვარებს. ეს თავისთავად იმ კულტურამ და იმ წყობამ გამოიწვია და ჩვენი ეკლესიის დიასპორაც ამ ფორმაში ჩაჯდა. ჩვენთან ამ კუთხით არ არსებობს არანაირი გამოცდილება და ეს არის არც გამოცდილება და ჯერჯერობით როგორც ხედავ ინტერესი არ არის. შეთა თავად ეს ამგვარი პრაქტიკა მოწყობის ორგანიზების, ხო? ხوار უწყობს ხალხს იმას, რომ თქვა საერო ადამიანები, ერისკაცები უფრო აქტიურად შედიან, თქვა სამრევლო ცხოვრებაში, რაც ნიშნავს მათ შორის მატერიალური წუხილების უფრო აქტიურ შეტანას და უფრო მეტ დიალოგს მრევლსა და თქვა იგივე სასულიერო პირებს შორის, ხო, უფრო მეტ თანაგაზიარებას. და იმ პირობებში, როდესაც ჩვენ ქართულ ეკლესიას აქვს პრობლემა მკვეთრი ცენტრალიზების, ავტორიტარიზმის გარკვეულწილად, ხო? ეს უფრო ართულებს ამ რეალობას. ამიტომ არამხოლოდ სამრევლოების დონეზე, არამედ დიდ ცურაჩი თავად მოწყობა სტრუქტურის, ეკლესიის ხო არ არის მიზეზი აი ამ კავშირის წყვეტისა გარესამყაროსთან, ადამიანებთან, მათ ყოველდღიურობასთან. ნუ გარდა იმისა, რომ ალბათ სხვა მიზეზებითაც უნდა იხსნას ეს ეკონომიკური გაუცხოება და დაბალი მგრძნობელობა. თავისთავად შეიძლება შევაფასოთ ეს გაუცხოება სასულიერო და საერო საკითხების და ზოგადად საერთოდ ამოვარდნა ეს საერო საკითხი, საერო პრობლემებისა და წუხილების ეკლესიის ხედვიდან და ღვთისმსახურების ხედვიდან. შეიძლება პასუხი ვეძებოთ ასევე დღევანდელ მოწყობაში, ეკლესიის მოწყობაში. ჩვენ 1900-იან წლები ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო, როდესაც ეს სოციალური ძრები იწყებოდა. მათ შორის ეკლესიაშიც მოხდა ფაქტიურად საეკლესიო რევოლუცია, ძირითადად ეძახიან ამას სამრევლო რევოლუციას რუსეთის ეკლესიაში და იმ პერიოდი რუსეთის ეკლესიის ნაწილი, როგორც პოლიტიკურად, ისე რელიგიურად, ჩვენც ვიყავით და შესაბამისად ჩვენთანაც აისახა ეს ცოდნა და გამოცდილებაც. ჩვენ თუ გადახედავთ 1905 წლის რეორგანიზაციის, საქართველოს ეკლესიის რეორგანიზაციის გეგმას, იქ ვნახავთ, რომ მაგალითად სრულიად საქართველოს ეკლესიის გაფართოებულ კრებაზე, ან გეგმის მიხედვით, 100 ადამიანი 80 უნდა ყოფილიყო ერის ადამიანი. უნდა არსებულიყო საეპარქიო საბჭოები, უნდა შექმნილიყო საკათალიკოსო საბჭო, რომელიც მართლაც შეიქმნა 1917 წელს, როდესაც გამოცხადდა ავტოკეფალია და საკათალიკოსო საბჭო ეს იყო ორგანო, რომელიც გაფართოებულ კრებასთან ერთად მუშაობდა, ესე იგი ყოველკვირეული ყოველთვიური მუშაობა და საკათალიკოსო საბჭოს წევრები იყვნენ არამხოლოდ პატრიარქი ან ეპისკოპოსი ან ღვთისმსახური, ასევე იყვნენ მათ შორის უმრავლესობა, იყვნენ ცნობილი მეცნიერები, პოლიტევი ერთაგვა ჯავახიშვილი და ეს თავისთავად ეს ერის ადამიანის პერსპექტივიდან დანახული ცოდნა და გამოცდილების გაზიარებაც ხდებოდა სასულიერო პირებთან. ეს ცოდნა და გამოცდილებაც გარკვეულწილად საქართველოს ეკლესიაში წაისახა, როდესაც აი საკათალიკოსო საბჭო შეიქმნა ერისკაცებისაგან და სასულიერო პირებისაგან დაკომპლექტებული. ასევე უშუალოდ იმ პერიოდში სასულიერო პირებს ისე უფრო გაბედულად შეეძლოთ ესაუბრათ ამ პრობლემებზე, რაც თვითონ ჰქონდათ, მაგალითად ეს სოციალური პრობლემები იყო და მოეთხოვათ საეკლესიო ცენტრისაგან.
ეს დემოკრატიული და სამრევლო ქრისტიანობის იდეა 20-30-იან წლების შემდეგ, როდესაც უკვე ბოლშევიზმმა გაიმარჯვა, თავისთავად დასამარდა და დავიწყებას მიეცა და სტალინის რელიგიური პოლიტიკის შემდეგ მას აწყობდა ერთიანი ცენტრალური აპარატი, რომელიც მარტივად მოემსახურებოდა იმპერიას, საბჭოთა ხელისუფლებას. შესაბამისად, უკვე 40-იან წლებში, როდესაც ვნახავთ 30-იან წლების შემდეგ, აი ამბროს ხელეას შემდეგ, როდესაც ვნახავთ, ხდება სრულად გადაწყობა ეს დოკუმენტები, რომ დავალაგოთ და შევადაროთ მართვაგანგებულის დოკუმენტები, სრულად ხდება სინოდალურ მართველობის მოდელზე გადასვლა. ეს სინოდალური მართველობის მოდელი არასოდეს არ მოიაზრებს ერის ადამიანებს და 1995 წლის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მართვაგანგებულის დებულებაც გვეუბნება, რომ ღვთელი არ არის ვარდებული მრევლთან, ღვთელი ვარდებულია ეპისკოპოსთან. ეპისკოპოსი ვალდებულია არა თავის სამწყსოსთან და ეპარქიასთან, ვალდებულია საპატრიარქოსთან. ანუ სრულად მოხდა ერთი რუსი სასულიერო დისიდენტი, სასულიერო პირი ედელშტაინი გიორგი, რომელმაც 60-იან წლების შემდეგ რეპრესიებს გაუძლო და ეს უშუალო თვითმხილველია ამ მოვლენის, როგორ შეიცვალა ეკლესიის მართველობითი ბუნება. ის ამბობს, რომ ეს გარკვეულწილად ამას დაარქვესო დემოკრატიული ცენტრალიზმიო. თუმცა მხოლოდ ცენტრალიზმი და ავტორიტარიზმი შეიძლება უწოდოთ ამ კუთხით, ეხლა ფორმითაც დღეს იმართება, რომ ფაქტიურად სრულად არის ერის ადამიანები და ერის ქრისტიანები. აქ არ არის საუბარი თეოლოგიაზე, ზოგადად ერის ადამიანი, რომელიც მეცნიერებს ისიც უკვე ფაქტიურად არანაირი წვდომა არ აქვს და არანაირი ჩართულობა არ აქვს საეკლესიო ცხოვრების წარმართვაში, ან მისი ტკივილები, მისი წუხილები, მისი ხედვები იყოს გაზიარებული. ესეც გარკვეულწილად შეიძლება იყოს აი ეკლესიის ინტერესის დაკარგვისა, ეკლესიის ამ შემთხვევაში სასულიერო საეკლესიო ელიტებისა და იერარქიის. ჩვენ გვაქვს დღეს იერარქიული ეკლესია, ჩვენ არ ვართ სამრევლო დემოკრატიული რაღაც, ეს ამ შინაარსით ფაქტიურად და ეს შინაარსი და მემკვიდრეობა დაკარგული არის და თავიდან არის შესაძლებელი. მოდი ვთქვათ და დავუსვათ ალბათ თავარი კითხვა, ხო, რომელიც ერთი შეხედვით აი რაც ამ ჩვენი რეალობის პარადოქსულობასაც აჩვენებს, ხო, ამ პირობებში, როდესაც ჩვენი მოსახლეობა მკვეთრად ღარიბია, ეკონომიკურად უთანასწორო, სოციალურ სასოწარკვეთან ნიჰილიზმი ძალიან მაღალია, ხო, ამის ყველაზე მძიმე მაჩვენებელია დღეს მზარდი მიგრაცია და ძალიან მძიმე არაფორმალურ ეკონომიკაში მოსახლეობის დიდი ნაწილის შესვლა, ხო, და ასე შემდეგ. აი ამ ფონზე რა არის მიზეზი იმისა, რომ საპატრიარქოს ძალიან მაღალი სოციალური გავლენები აქვს? გასაგებია, მისი პოლიტიკური გავლენების მიზეზი რა არის, ხო? ეს გასაგებია, იმიტომ რომ ჩვენმა პოლიტიკურმა ელიტებმა ვერ მოახდინეს რაღაც მაკონსოლიდირებელი პოლიტიკური იდეის პროექტის შექმნა, რომელიც, თქვათ, ეთნორელიგიური ნაციონალიზმის საპირწონეთ კონსოლიდაციის ახალ პროექტს შექმნიდა, ხო, რომელიც უფრო ინკლუზიური, თანასწორი პოლიტიკურ პროგრესულ პოლიტიკურ ღირებულებებზე იქნებოდა დაფუძნებული. რაც ახსნა აქვს ამ პოლიტიკურ ვაჭრობასა და ურთიერთსარგებლობას ხანდახან ქორწინებას. მაგრამ რა არის მისი სოციალური გავლენების მიზეზი, თუ ის ამდენად ღარიბი და სუსტად მგრძნობიარეა აი ამ ძიმე გამოწვევების მიმართ? თან იმ ფონზეც, როცა ამ გამოწვევების დაყენებას არათუ საპატრიარქო, არამედ პოლიტიკური პარტიების, ოპოზიციური პარტიების კი არახერხებენ და ზოგადად ამ წუხილების, ამ სისტემური წუხილების არტიკულირების პრობლემა ზოგადად დგას დღის წესრიგში. აი მაშინ რა არის მისი ამ ძალაუფლების და სოციალური გავლენების საფუძველი, ხო, აი რითი ახსნით ამას? ეს შეიძლება იყოს идеология, რომელიც აწარმოა ბოლო პერიოდში, ბოლო 3-ათეული წელიწადია, ეს არის ეთნოფილეტიზმი, რელიგიური ნაციონალიზმი, რომელიც გარკვეულწილად მართლმადიდებელ ეკლესიაში მიღებულია როგორც წვალებლობა, იმიტომ რომ არ შეიძლება ნაციონალური იდენტობით განსაზღვრო ქრისტიანობა. და შესაბამისად ერთ-ერთი პრობლემა და ერთ-ერთი საყრდენი რაც არის, ეს არის თავისთავად ეთნოფილეტიზმი და ეს რელიგიური ნაციონალიზმი, რომელიც აწარმოა თვითონ საპატრიარქომ. აი ჩვენ ძალიან საინტერესო არის თვითონ პატრიარქის ეპისტოლეებს რომ ნახულობთ. საბჭოთა ეპოქის პერიოდში მისი ეპისტოლეები არის აი
მშვიდობისადმი, ატომური განიარაღება. თავისთავად ეს იყო ეხა საბჭოთა ხელისუფლების დავალებაც, თუ რა უნდა გაეტანა საქართველოს ეკლესიას, რა გზავნილი უნდა გაეტანა საზღვარგარეთ, როდესაც მიდიოდა სხვადასხვა ეკუმენურ შეხვედრებს და ასე შემდეგ. თუმცა 90-იანი წლების შემდეგ, როდესაც ნაციონალიზმი და ზოგადად რელიგიური ნაციონალიზმი ესე გაძლიერდა, ეკლესიამაც, საპატრიარქომაც დაინახა, რომ ამაში იყო ძალა და ამით უფრო მარტივად შეიძლებოდა პოლიტიკურ ველზე შემოსვლა და ეს საკითხი წამოწია წინ, იმიტომ რომ ქართველები ემოციური ხალხი ვართ და ეს მომენტიც ძალიან ისეთ მუშაობს ზოგადად ეთნიკური, რელიგიური მომენტი. და თავისთავად აქ განმაპირობებელი ისიც არის, რომ ეკლესია რჩება საზოგადოებისათვის, ადამიანებისთვის უკანასკნელი იმედი. აი 3 ათეული წელიწადიას, როდესაც ქვეყანა ამდენი ომი, ამდენი უბედურება, ამდენი დღესდღეობით ასეთი უთანასწორობა გაიარა და ეკლესია რჩება და მათ შორის ეკლესიის უმაღლესი იერარქი, მილია მეორეს დღეს აქვს განუზომელი ავტორიტეტი და აქვს პატივისცემა საზოგადოების მხრიდან. შესაბამისად, სოციალური კაპიტალი თავისთავად მიბმულია პიროვნების კულტთანაც, შეიძლება ესე ვთქვათ, პატრიარქთან და რელიგიურ, ეთნორელიგიურ ნაციონალიზმთან. ეს ორი მომენტი არის და შემდგომ თვითონ ჩვენ შემთხვევაში გაბატონებული სიტუაცია, როდესაც ადამიანებს დობა არ აქვს, ხო, ჩვენ ვიცით, ხელისუფლებასთან დობა არ აქვს, ოპოზიციასთან არ აქვს, სამოქალაქო საზოგადოება არ არის ისეთი ძლიერი, ხო? ამიტომ მე ძალიან ხშირად საუბრობ, რომ სასულიერ პირებს აქვთ გარკვეულწილად გამოცდილება იმის, თუ რა წუხილებია საზოგადოებაში, ხო? მათთან მიდის ათეულობით, ასეულობით ადამიანი და უზიარებენ ამ წუხილებს და ისინი კარგად ხედავენ. ეხლა მთავარია მათ დაიწყონ, გაბედონ, ისწავლონ, ისევ და ისევ იპოვონ ის ძველი ტრადიცია, ეს მემკვიდრეობა, შეაფასონ ეს მეორე ნაბიჯია, გაბედულად შეაფასოს მათ შორის ეკლესიამ. თუმცა აი ისტორიულ გამოცდილებას როგორია იგივე ესეთ პერიფერიულ ქვეყნებში, ხო, აფრიკაში იქნება, ლათინურ ამერიკაში და ასე შემდეგ, იგივე როდესაც საუბრობთ გათავისუფლების ღვთისმეტყველებაზე, ანუ სხვადასხვა მიმართულებებზე, ხო, შავი გათავისუფლების ღვთისმეტყველება, რომელიც სეგრეგაციას ებრძოდა და აპარტეიდს, ეს არ დაწყებულა უმაღლეს საეკლესიო ცენტრიდან. პირიქით, ყოველთვის, მაგალითად, ვატიკანი ყოველთვის ებრძოდა 60-იან, 70-იან წლებში განვითარებულ ლათინურ ამერიკულ თეოლოგიას, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ეს პოლიტიკური მოცემულობა ისეთი იყო, რომ ეს მოძრაობა ასევე უპირისპირდებოდა ამერიკის შეერთებული შტატების მიერ მხარდაჭერილ ხელისუფლებას, სხვადასხვა მაგალითად სალვადორში, არგენტინაში დიქტატორულ რეჟიმებს. და შესაბამისად, ვატიკანისთვის მნიშვნელოვანი ანგარიშგასაწევი ძალა იყო ამერიკა, ვიდრე ურუგვაი, პარაგვაი ან კუბა, თქვათ. ეს მოცემულობაც არსებობს. ჩემი ბოლო კითხვა უნდა ყოფილიყო, სად არის გამოსავალი და პრინციპში თქვენს პასუხში გარკვეულწილად უპასუხეთ ამას, ხო? რომ ამგვარი მოძრაობები რთულია რომ დაიწყოს ცენტრიდან და ეს პოტენციალი ალბათ უფრო პერიფერიებს აქვს და ნამდვილად ის პრაქტიკები, რომელიც ადგილზე სამრელოებმა თალკომა სასულიერო ოპერებმა შეიძლება შექმნან, ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ალბათ იმის გამო რომ თვითონ სადისკუსიო სივრცე, ცოდნის სივრცე ძალიან ღარიბია ჩვენს ეკლესიაში და საზოგადოებაშიც, მოდი ასე ვთქვათ, და დღეს ეკლესიის საპატრიარქოს გადაწყვეტილებებზე თუ პოლიტიკაზე კრიტიკაც მკვეთრად გაულგარებულია, ხო, ესეც უნდა ვაღიაროთ. პრინციპში ამგვარი ახალი ცოდნის შექმნის შესაძლებლობებს ამცირებს, ხო, ეს არის რაღაცა მუდმივი აგრესიული დიქოტომია, ხო, რაღაც თითქოს ჩამორჩენილ რელიგიურობასა და პროგრესულ თანამედროვე ღირებულებებს შორის, სადაც უკვე აქტიურად აგრესიულადაც კი არის მედია ჩართული, კომიკურიც კი გახდა, ხო, ცალკეული მაღალი იერარქების კრიტიკა, თუმცა ეს ველი, თქვათ, აი ამ კრიტიკული ცოდნისგან, ახალი იდეებისგან, თუნდაც წარსული ძალიან მნიშვნელოვანი ტრადიციების გახსენებისგან ან ახალი ტრადიციების გამოგონებისგან სრულიად არის დაცლილი და ალბათ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო, რომელიც შეიძლება გაიწიოს, ეს არის სწორედ ამ საკითხებზე უფრო ღრმა დისკუსიები და გარკვეული პოზიტიური მუშაობა, ხო, რომელმაც ამგვარი ინსპირაციები შეიძლება გააჩინოს. აი თქვენ მაინც, ხო, რას ხედავთ გამოსავალთან, გაძლევთ თუ არა რაიმე ცირე მოძრაობები თუნდაც სხვადასხვა სამრევლოებში თუ ეპარქიებში პოზიტიური მოლოდინის საფუძველს?
ქრისტიანობა იმედის რელიგია და თავისთავად ამ კუთხით შეიძლება შევხედოთ, მაგრამ იცით რა, თვითონ ქრისტიანების ერის ადამიანების დაბალი, აი მღვდელმსახურების, დიაკვნების, სტიქაროსნების, ნათეების, წიგნის კითხველების უნდა გადაიაზრონ და უნდა გადავიაზროს, რომ იერარქიული ეკლესია, ეს არის შუა საუკუნეობრივი ფორმა ეკლესიისა და მას არაფერი საერთო არ აქვს იმ გამოცდილებასთან, რაც აქვს მართლმადიდებელ ეკლესიას და რისთვისაც ამ შემთხვევაში კირიონი, ამბროსი და ლეონიდე გადასახლებებში იყო და რისთვისაც იბრძოდნენ ეს ადამიანები თავისთავად. არანაირი მა არ აქვს და ეკლესია არ შეიძლება დანახული იყოს ვიღაც ადამიანების პირად კორპორაციათ, ასე ვთქვათ. და მასში სრული უფლება აქვს, ჩართული იყვნენ, მათ შორის გადაწყვეტილების მიღებაშიც კი ჩართული იყვნენ რიგითი სასულიერები, მათი წუხილები, სასულიერები და საერო ადამიანები. მათი წუხილებიც უნდა იყოს მოსმენილი. ძალიან საინტერესო ფაქტი არის, როდესაც პატრიარქი ლეონიდე გამოირჩიეს ლეონიდე ოქროპირიძე, წერილები არის და გურიის ერთ-ერთი სოფლიდან იწერებოდა სამრევლო, რომ ჩვენ ეკაცი რაღაცა არ მოგწონს, ცუდი ხმები მოდისო და ჩვენი ისიც და ეს ჩვეულები აღბეჭდილი არის. ეს ამ დონის იყო იმ დროს ეს დისკუსია თავისთავად. ჩვენ გადავედით ამ სინოდალურ მოდელზე და ეს სინოდალური მოდელის თავისთავად გამორიცხავს არა თუ ადამიანის თვითონ ეპისკოპოსებს, ეს დამამცრობელია, როდესაც ეპისკოპოსები მიდიან, სინოდის დღე არის დანიშნული, ეპისკოპოსები მიდიან საპატრიარქოს კარებთან, მედია ხვდება და არიციან რაზე უნდა იმსჯელონ. ეს არის ტრაგედია. ჩვენ თუ გადავხედავთ მართლმადიდებელი ეკლესიის, ადგილობრივი მართლმადიდებელი ეკლესიების გამოცდილებას, ერთი კვირა 10 დღე გრძელდება სინოდის სხდომები, ხო? იქაც არის სინოდალური დღეს ზოგადად გაბატონებულია სინოდალური მართლობა და ეპისკოპოსები და მიტროპოლიტები არიან წარმოდგენილი. თუმცა სინოდი სანამ საკითხს, რომელიმე საკითხს, სამუშაო საკითხს წამოჭრის, შესაბამისად იგზავნება წერილები თუ ამა თუ იმ ეპარქიაში რა პრობლემებია და ეპარქიასთან არსებობს საეპარქიო საბჭოები და ეს არსებობს გარკვეული საფეხურები არის და ამ საფეხურების გავლის შემდეგ იწყებს ამ შემთხვევაში სინოდი უმაღლეს საეკლესიო ხელისუფლება ამ პრობლემების მსჯელობას. ჩვენ მე ვფიქრობ, რომ რაღაც საეკლესიო იერარქია არის საერთოდ სხვაგან, იმიტომ რომ ეხლა ძალიან ბევრი ცხელი წერტილები იყო, ხო, სოციალური ცხელი წერტილები. მე არ მინახია მაგალითად ზესტაფონში, როდესაც ფეროსმუშები იფიცებოდნენ ეპისკოპოსი მელქისედეკ ხაჭიძე. მიცი სულიერ შვილები არიან, გიორგი შალამბერიძე იგივე ტყიბულში. ჭიათურაში მხოლოდ ერთხელ იყო შემთხვევა, როდესაც რაღაცა მედიატორის როლი ითამაშა მიტროპოლიტ დანიელ დათუაშვილმა. როცა გამოცდილება არსებობს, მაგალითად ბრაზილიაში, როდესაც ერთ-ერთ ქალაქში, როდესაც არბევდნენ გაფიცულ მუშებს პოლიცია, საკათედრო ტაძარი გახსნეს და იქ შეუშვეს, იქვე შემოვიდა ამ შემთხვევაში. ესეთი გამოცდილებები არსებობს და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს და ეს ახალი აღთქმა რამდენად თეოცენტრულია და ღმერთზე მიმართულია, ასევე არის ანთროპოცენტრული და ადამიანი ყოველთვის დგას ცენტრში და თავისთავად ეს ცოდნა, ეს გამოცდილება ისევ და ისევ უნდა დავიბრუნოთ და დასაბრუნებელიც არის და ისევ გასავრცელებელია. დიდი მადლობა. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო დისკუსია ქონდა და გარკვეულწილად სწორედ ამგვარი ძალისხმევა გასაწევი ჩემი აზრით აი ამ კრიტიკულ ცოდნასთან დაბრუნების, ძველ ტრადიციების გახსენების და ამ საკითხზე არამხოლოდ ნეგატიური კრიტიკის რეჟიმში ჩადგომის, არამედ გარკვეულწილად პოზიტიური კრიტიკის, რომლის მიზანი ტრანსფორმაციების მიღწევა და არა განადგურება, ხო, სამწუხაროდ დღევანდელ საზოგადოებრივ დისკუსიებს ამგვარი შინაარსი აქვს და მხოლოდ. დიდი მადლობა შოთა თქვენი ღვაწლისთვის, ყოველთვის თქვენი ტექსტები, გამოხმაურებები არის ძალიან საინტერესო და ღირებული და გამორჩეულად სანდო კვლევარი ხართ და თეოლოგი, რომელიც ამ საკითხებზე მიუკერძოებელ ცოდნაზე დაფუძნებულ ხედვებს ავითარებს და დიდი მადლობა თქვენი ამ შრომისთვის. მადლობა თქვენც მოწვევისთვის.